იტყვიან ხოლმე დრო დავკარგეო, დღე დაიკარგაო, დღე წავიდა ისევ. არ გავუშვებ მე დღეს ასე რომ ის დაიკარგოს. ეხლა უკვე არ გავუშვებ. ადრე, ვიდრე მერვე კლასში ვიქნებოდი, მეშვიდეში, რა თქმა უნდა იკარგებოდი, მაგრამ რაღაცამ დამაჭკვიანა, მასწავლებლის სიტყვამ დამაჭკვიანა და რა ვიცი ეხლა ძნელი იყო, მე დიდი რაღაცა არ გამხდარ, მაგრამ ძალიან მადლობელი ვარ, მცხვენია კიდეც რომ ამდენი ხალხი შეგკრიბეთ, ხომ? აი ხომ მობრძანდით? რა და რაღაცას მისმენთ, არ ვიცი რას გეუბნებით, რამდენად სასარგებლოს, მაგრამ აი ეს ხომ მოხდა. არა, ეს ამ დღეებმა მომიტანეს მე საჩუქრად. ასე რომ გაუფრთხილდეთ დღეებს. არ დაკარგოთ დრო. დროსა და სივრცეში ვცხოვრობთ ჩვენ. დროსა და სივრცეში ვქმნით. ხო, რაღაცას ვქმნით. დროს დაკარგა, სივრცეც ფუღრი ხდება. ხო? მაგრამ დროს გაუფრთხილდები, სივრცე დაიმუხტება. თქვენი არსობით, თქვენი ყოფნით, რაღაცა მე ნათელი ჩამიდგება და დღე წავიდეს. მე ნათელი დამიტოვა, აი ცისკრა ნათელი, მაგრამ ხო დამიტოვა. დღეს მე აი მთელი სანთელი დამრჩება, ისეთი რომ აღარ ჩამიქრება სულში, ხო? ეს ხო დამიტოვა. არა, ეს დღე ვამწიფე, რომ ეს მომხდარიყო. გაუფრთხილდეთ თქვენ ჩემ დღეებს.